დადგინდა, რომ კოჭი იყო შევიწროვებული, რის გამოც დროულად არ გადიოდა არც წყალი, არც საკვები, მეწვოდა კუჭი სულ 24 საათის განმავლობაში. ეხლა ამ ოპერაციით კუჭი გადაიჭრა ისეთ ადგილას, რომ ის შევიწროებული ადგილი არაფერ კავშირში აღარ არის. ამ ოპერაციით მართლა ახლიდან დავიბადე, თავისუფლად შემიძლია დავლიო წყალი. ვიყო უფრო ბედნიერი, ხარისხიანი და რაც ყველაზე მთავარია, ჯანმრთელი. არანაირი ტკივილი და დისკომფორტი აღარ მაქვს. შემიძლია მივირთო საკვები ისე, რომ ზედმეტად ტკივილმა აღარ შემაწუხოს. უკვე შემიძლია შვილებთან ერთად ვისეირნო. ოპერაციამდე ვიყავი 137 კილო. ერთი თვე გახდა 24-ში ოპერაციიდან, 24 იანვარს და 125 ვარ ამჟამად. დედაჩემი როცა ცუდად იყო, მაშინ სულ ცუდ ხასიათზე იყო. ახლა სულ ვთამაშობ და სულ ერთად ვართ. ფონდს და ფონდის მეგობრებს ძალიან დიდი მადლობა. ვერასდროს ვერ გადავიხდი სათანადო მადლობას იმისთვის, რაც თქვენ ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის გააკეთეთ. ექიმის კონსულტაციაში და წამლების შეძენაში მჭირდება დახმარება. ანუ 10 დღის წამალი ჯდება 38 ლარი და სამი თვე უნდა ვსვა ეს წამალი. მარტოხელა დედა ვარ და ამ ეტაპზე ვერ ვახერხებ. 3 წლის წინ გვაჩუქეს პატარა კნუტი. კნუტთან თანაცხოვრების შემდეგ დაგვეწყო კანზე პრობლემები. მაშოს ხელებზე და ფეხის გულებზე აქვს გამონაყარი. ზუსტი დიაგნოზი სამწუხაროდ ვერ დაგვისვეს. ქავილის შედეგად უღიზიანდება კანი და ზრდის სითხეები. ღამის საათებში განსაკუთრებით სულ ტირის. მაწიმდება აქ რომ ციცაბს ვუსალო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.